საღამომში დობის ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს დღეს მე ჟურნალისტი ანანო შათირიშვილი წარმოგიდგენთ. ბავშვებში COVID შემთხვევების ფაქტების დადასტურების კუთხით რთული ეპიდვითარებაა თელავში. როგორც ბავშვთა ჯანმრთელობის ადგილობრივ ცენტრში აცხადებენ, ამ მიმართულებით განსაკუთრებულად მძიმე და დაძაბული აგვისტოს თვე იყო, რადგან აღნიშნულ პერიოდში ყოველდღიურად ვირუსის 10-12 შემთხვევა ფიქსირდებოდა. დღეს ეს მაჩვენებელი ოდნავ გაუმჯობესდა და ბავშვებში დღეში COVID-19-ის 4-5 დადებითი შემთხვევა ფიქსირდება. დიაგნოსტიკა ტესტირების საჭიროების მიხედვით ხორციელდება. მძიმე პაციენტების გადაყვანა კი თბილისში კატასტროფის მედიცინის ცენტრის დახმარებით ხდება. აგვისტოს თვე დაძაბული იყო ჩვენთანაც, ისევე როგორც მთლიანად საქართველოში. განსაკუთრებით აგვისტოს მეორე ნახევარზე მაქვს საუბარი, რადგან ამ პერიოდში ყოველდღიურად ჩვენთან დასტურდებოდა 10-12 შემთხვევა ბავშვთა ასაკში. ეს იყო როგორც წლამდე ასაკის ბავშვები, ისე მოზრდილი ასაკის ბავშვები. ერთი კვირის 10 დღის განმავლობაში შედარებით მოიკლო, რა თქმა უნდა. აი ეს 10-12-ის მაგიერ, რაც მაქსიმუმი ჩვენთან დაფიქსირებულა ყოველდღიურად, ამ დღეებში, ბოლო დღეებში 4-5 შეიცვალა და ესეც ძალიან გვახარებს, რა თქმა უნდა, თუმცა ესეც არ არის ცოტა. ვინ რა იმედებს სამყარებს 2 ოქტომბერს დანიშნულ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე? დღეს ახალი ამბების ამ კითხვას სრულიად აპოლიტიკურმა ადამიანებმა უპასუხეს. მათი ნაწილის თქმით, აუცილებელია, რომ თელავის მუნიციპალიტეტში საკადრო ცვლილებები განხორციელდეს, რადგან განვითარებისთვის ახალი სახეებია საჭირო. თელაველების მეორე ნაწილის აზრით კი საჭიროა, რომ მუნიციპალური პასუხისმგებლობის ქვეშ არსებული პრობლემები ადგილობრივმა სამოქალაქო საზოგადოებამ და ხელისუფლებამ თანამშრომლობის სხვადასხვა ფორმებით ერთობლივად გადაწყვეს. ეს და სხვა შეფასებები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. რამდენად მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები საქართველოს მოსახლეობისთვის და რა შეიცვლება 2 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ ქვეყანაში? დღეს ამ კითხვას სრულიად აპოლიტიკურმა ადამიანებმა უპასუხეს. ჟურნალისტი ნინო პაატაშვილის თქმით, აუცილებელია, რომ თელავის მუნიციპალიტეტში საკადრო ცვლილებები განხორციელდეს, რადგან მისივე შეფასებით განვითარებისთვის საჭიროა ახალი სახეები ახალი ხედვებით. ჟურნალისტი ამბობს, რომ უმნიშვნელოვანესია თელავი იყოს თვითმმართველი ქალაქი იმისთვის, რომ არჩეული მერის და საკრებულოს წარმომადგენლების საქმიანობა მეტი შედეგის მომტანი იყოს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ აუცილებელია ყოველთვის მოხდეს საკადრო ცვლილებები. ჩვენ გვჭირდება ახალი სახეები, ახალი კრეატივი, ახალი ხედვებით და აქვე ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თელავი იყოს თვითმმართველი ქალაქი იმისთვის, რომ ახლად არჩეულმა მერებმა, ასევე მერმა და საკრებულოს წარმომადგენლებმა ასევე მოახდინონ, ან უფრო შედეგიანი და ეფექტიანი იყოს მათ მიერ განხორციელებული ქმედებები. და ასევე ერთ-ერთი მთავარი და გადამწყვეტი ფაქტორი არის მოქალაქეების ჩართულობა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს ოპტიმიზმი დელის მუსიკოსი და ბლოგერი სოსო მიქელაძე. მისი თქმით, ეს არის შესაძლებლობა, რომ ერთპარტიული დომინირება შეიცვალოს და გზა გაეხსნათ ახალ ძალებს, ახალგაზრდებს, რომლებიც ქვეყნის სასიკეთოდ იმუშავებენ და არა მხოლოდ თავიანთი ოცნებების ასახდენად. გარკვეული ოპტიმიზმით უყურებ ამ არჩევნებს, იქიდან გამომდინარე, რომ ერთპარტიული დომინირება, რომელიც იყო აქამდე, გარკვეულწილად შეიცვლება. ბალანსები შედარებით უფრო ცოტა სხვანაირად დაალანგდება პოლიტიკურად და იმავდროულად გზა გაეხსნება სრულიად ახალ ძალებს, გულისხმობ ახალგაზრდებს. აი ეს მინდა, რომ მოხდეს, მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც არიან გულწრფელები, ალალები, შეიძლება რაღაც მინიმალური შეცდომები ჰქონდეთ, მაგრამ მთლიანობაში ისინი იმუშავებენ ქვეყნის საკეთილდღეოდ და არა თავიანთი ჯიბის და თავიანთი ოცნებების ასახდენად. არასამთავრობო კავშირი შუამთის წარმომადგენლის თეა მახათელაშვილის თქმით, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მნიშვნელოვანია, რადგან აუცილებელია, რომ მუნიციპალური პასუხისმგებლობის ქვეშ არსებული პრობლემები ადგილობრივმა სამოქალაქო საზოგადოებამ და ხელისუფლებამ თანამშრომლობის სხვადასხვა ფორმებით გადაჭრან. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ადგილობრივი მუნიციპალური პასუხისმგებლობის ქვეშ მყოფი პრობლემების გადასაწყვეტად. ამ კუთხით ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოება ძალიან აქტიურად მუშაობს.
და მე როგორც სამოქალაქო აქტივისტი მუშაობ თელავში გამწვანების და რეკრეაციული ზონების მოწესრიგებაზე. აი ამ ადგილს, რომელიც არის გადაკვეთაზე სახელმწიფო მნიშვნელობის გზის და ადგილობრივი მუნიციპალური ზრუნვის ქვეშ მყოფი ადგილის, ფაქტიურად ვერ განისაზღვრა, ვინ უნდა მოაწესრიგოს. ახალი ამბების მიერ დღეს გამოკითხული მოქალაქეების ნაწილის შეფასებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მნიშვნელოვანია, რადგან თელაველების აზრით პოზიტიური ცვლილებების დროა. ნაწილი კი 2 ოქტომბერს დაგეგმილ არჩევნებს უიმედოდ და სკეპტიკურად უყურებს. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. და რატო? რომ მოხდეს რამე ცვლილებები, შეიცვალოს ხალხთან მიდგომაც, გაჭირებული ადამიანის გვერდში დგომაც, და უფრო მეტად გაიგონ ხალხის გასაჭირი. არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. ვის აირჩევენ, რას აირჩევენ, მნიშვნელობა არ აქვს. რატო ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ ყველა მიდის, ყველა მოდის და გამკეთებელი ვინ არის. აი რამდენად მნიშვნელოვანია თვითმმართველობის არჩევნები, როგორც მოქალაქე, რა ცვლილებებს ისურვებდით? რა ცვლილებები? ხო ხდება ცვლილებები, რა ცვლილებები? და მნიშვნელობა როგორი აქვს ამ არჩევნებს? კარგი ექნება ალბათ. მიდი ხართ არჩევნებზე? რა თქმა უნდა. ძალიან დაბენზურებული არ დაეხარო კამერის წინ ასევე ლაპარაკო, მაგრამ მოულელია საშულად. ყოველ წელს ზაფხულში ჩამოვდივარ და აი წელს რო დამხვდა, გული მტკივა უბრალოდ, ძამიყვარ თელავი აქ გავზარდე. ხო და აი მაგას ვისურვებდი, რომ ისეთი მერი არჩიოთ, რომ გული შესტკიოდეს, რომ რაღაცა ქუჩები იყოს ცოტა სუფთა, ის მაყლის ბარდები არ იყოს მაგალითად. ხო იცით სადაც საერთოდ მეფერეკლეს ისტორიულ ადგილებს. რამდენად გაამართლებს სხვადასხვა სრულიად განსხვავებული პროფესიის ადამიანების მოლოდინს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 2 ოქტომბრის შემდეგ გახდება ცნობილი. და ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება შეიძლება ითქვას, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ექსპერტი, სამოქალაქო აქტივისტი არჩილ მჭედლიშვილი. არჩილ, თუ გესმით ჩემი ხმა? კი, მესმის. მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ერიქით მადლობა მონაწილეობისთვის. დავიწყოთ თემით. თქვენ რა იმედებს ამყარებთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, რომელიც საქართველოში 2 ოქტომბერს გამართება? რა და როგორ გინდათ, რომ შეიცვალოს? თქვენ ძალიან საინტერესოდ დაიწყეთ ჩემი წარდგენა, ასე ვთქვათ, ექსპერტი თვითმმართველობის. კი, მიუხედავთ იმისა, რომ ჟურნალისტი ვარ, და სიღრმისეულად დავინტერესდი ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებით, ნუ ექსპერტად ვიქეცი, ასე გამოვიდა ჩემ და უნებურად. მე ველი, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს აუცილებლად წყნარ გარემოში, სადაც მოქალაქეებს მიეცემათ შესაძლებლობა თავისი აზრი დააფიქსირონ არჩევნებზე. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მე ამ არჩევნებზე წავალ პროტესტის ნიშნად კვლავ ცხარ შემოხაზავ, როგორც ეს 4 წლის წინ გავაკეთე, დიდ არაფერს, ასე ვთქვათ, არჩევნების შემდეგ სულილებებს არ ველი, იმიტომ რომ არც ერთ მთავრობას, ცენტრალურ მთავრობას არ ქონია სურვილი თვითმმართველობა თავისი გაგებით, სწორი გაგებით დაემყარებინა საქართველოში. რეალურად თვითმმართველობა არ აგვაქვს, ეს არის ცენტრალური მართლობის, ასე ვთქვათ, გაგრძელება, სადაც ადამიანები ადგილზე ბოლომდე ვერ წყვეტენ იმ პრობლემებს, რომელიც ადგილზე მოქალაქეებს აწუხებს. როგორ ფიქრობთ, განხორციელებადია თუ არა ადგილობრივი თვითმმართველობის ის იდეა, რის შესახებაც თქვენ ახლაც ისაუბრეთ და ხშირად საუბრობთ, და ახალი საკრებულო შეძლებს თუ არა, რომ თელავს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი დაუბრუნოს? ხო, ნუ დავიწყოთ კიდე, რომ ეს პოლიტიკური ნების ამბავია. ნებისმიერი მთავრობა შეძლებს, როგორიც არ უნდა იყოს, თუ კი მას უნდა, რომ თვითმმართველობა, რეალური თვითმმართველობა შექმნას, ამას გააკეთებს. ამისი მაგალითები უბრალოდ საქართველოში არ აგვაქვს, იმიტომ რეალურად არავის არ უნდოდათ ადგილობრივი თვითმმართველობისთვის მეტი კომპეტენციების მიცემა და უფლებამოსილებების გაზრდა. რაც არ უნდა სასაცილოდ ჟღერდეს, 2000-იანი წლების დასაწყისში უფრო მეტი თვითმმართველობა ჰქონდა ჩვენ რეალურად, თუმცა თანხები ნაკლები ჰქონდა, ვიდრე დღეს აგვაქვს. არა და გავიდა 15 წელზე მეტი, ხო?
საინტერესო შეკითხვა იქიდან გამომდინარეც, რომ ეს ადგილზე ადგილობრივი დეპუტატების გადასაწყვეტი არ არის, თელავი გახდება თუ არა თვითმმართველი ქალაქი, ან ნებისმიერი სხვა მუნიციპალიტეტი გაიყოფა თუ არა, ან შეერთდება თუ არა, ეს პარლამენტის გადასაწყვეტია. ანუ მივდივართ ისე პოლიტიკურ ნებამდე. რამდენ აქვს ცენტრალურ ხელისუფლებას გულწრფელად იმის სურვილი, რომ ადამიანები ადგილზე წყვეტდნენ იმ პრობლემებს, რომელიც უშუალოდ მათ ეხებათ. და არა სადღაც ექსკურსიაზე რო არ არის ადამიანი თელავში ნამყოფი, აი ის რო წყვეტს თელავის საკითხებს, ეს არის ანომალიური და საერთოდ არ ახლოს დემოკრატიასთან. მადლობა. რა გეგმებს დაუსახავდით თქვენ როგორც სამოქალაქო აქტივისტი სამომავლოდ თელავის მუნიციპალიტეტის მერს და თელავის მუნიციპალიტეტის ახლად არჩეულ საკრებულოს? რეალურად გეგმებს დაუსახავდი არ იქნება სწორი თუ ამ სიტყვებს გამოვიყენებ, მე უბრალოდ ჩემ წვლილს შევიტან, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან არ მომწონს გაერთიანებულ მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობა, გულწრფელად არ მომწონს. მე მირჩევია, რომ ურთიერთობა მქონდეს ქალაქ თელავის მუნიციპალიტეტთან, იმიტომ რომ მე არ ვიცი მაგალითად წინანდალში ადამიანებს რა საკითხები აწუხებთ რეალურად. ჩემი დასკვნები ეფუძნება მხოლოდ გადმოცემას. და ასე შემდეგ. კი, მე დაასრულეთ აზრი. ხო, მადლობა. ხო, ანუ მე იმის თქვა მინდა და რეალურად მე როგორც ერთმა მოქალაქემ არ ვიცი რა საკითხები აწუხებთ წინანდალში, მუისპირში, ყალტოში, თეთრწყლებში. მე ვიცი თელავში რა ხდება და მე არა თუ გეგმებს დაუსახავ, არამედ როდესაც ბიუჯეტის ფორმირების პროცესი უკვე დასასრულისკენ წავალ, დაახლოებით 10 საბიუჯეტო წინადადებითაც შევალ მუნიციპალიტეტში, ამ საკითხებს გავლი ჩემს გვერდით მყოფ ახალგაზრდებთან ერთად, რომელთაც მე მხარს უჭერ მერიაშიც, საკრებულოს კომისიებშიც და ყველანაირ ვეცდები, რომ ის საკითხები, რაც ახალგაზრდებს უნდათ, ან რაც მე მინდა, როგორც უკვე ზრდა ასრულს, თელავში განხორციელდეს. თუმცა ამის დიდი იმედი გულწრფელად გითხრათ არ მაქვს, იმიტომ რომ უკვე დავაგროვე გამოცდილება თუნდაც წინა წლებში, რომ ადგილზე ადგილობრივი თვითმმართველობა არის პოლიტიკური პროცესების მონაწილე და არა ადგილზე პრობლემების გადამწყვეტი რეალურად. აი პარალელი რო გავავლოთ, ხო? პოლიტიკური პარტიების ინტერესი იმდენად ღრმა და ადგილობრივ თვითმმართველობაში ჩასული, თუნდაც დღეს, როდესაც გამოცხადებულია, რომ ეს არის რაღაც ასე ვთქვათ манифеסטי თავისუფლების, რომ ეს არის რეალურად არა არჩევნები, არამედ რაღაც სხვა დატვირთვა აქვს, ეს არის რეფერენდუმი და ასე შემდეგ. რეალურად ადგილობრივ თვითმმართველობის კომპეტენციები იმდენად დაბალია, რომ ზღვარი პოლიტიკური პარტიების ინტერესებს შორის, აი რაღაც უხილავი ხდება, იმიტომ რომ რეალურად როგორც ერთი პარტიის წარმომადგენელს აწუხებს ადგილზე პრობლემები, ზუსტად იგივე პრობლემები აწუხებს მეორე პარტიის, მესამე, მეოთხე და მეხუთე პარტიის და ამ შემთხვევაში უნდა გავაერთიანოთ ჩემი აზრით ძალები და დავივიწყოთ, აი ასე ვთქვათ, ხელი ვკრათ პოლიტიკურ ინტერესს და გავაკეთოთ გულისხმობ როგორც მოქალაქეს, მაგრამ პოლიტიკურმა პარტიამ უნდა გადაწყვიტა, რომ ითანამშრომლონ ერთმანეთთან, რათა ქალაქს და თელავის მუნიციპალიტეტს ჩვენ შემთხვევაში უფრო მეტი სარგებელი მოუტანონ. ადგილობრივი თვითმმართველობის მთელი აზრი ხომ სწორედ ისაა, რომ რაც შეიძლება ახლო იყოს გადაწყვეტილების მიმღები პრობლემის არსთან და პრობლემა ვისაც აწუხებს იმ ადამიანთან. და როდესაც პოლიტიკური პარტიები ამ საკითხებში მძაფრადერებიან, ეს პრობლემებს არ აგვარებს, ეს იწოთ რაღაც დაპირისპირებებს, უაზრო დაპირისპირებებს და საბოლოოდ ადამიანები წინ ვერ მიდიან, იმ პრობლემებს ვერ აგვარებენ, მეტიც ის პრობლემები, რომელიც დასაწყისში შეიძლება მოგვარდეს, მარტივად ღრმავდება და ვერ გვარდება. თუნდაც მაწანწალა ძაღლების საკითხი, რომელიც დღეს ერთ-ერთი ნომერი პირველი პრობლემაა, ხო, ბევრი გამოკითხებით თელავის მუნიციპალიტეტში. არადა ამ პრობლემის გადაწყვეტის გეგმა უკვე დადებული 2014 წელს თუ სწორად მახსოვს, კონკრეტული გეგმა, რომელიც ეხებოდა მარტო თელავის მუნიციპალიტეტს, მაგრამ როგორც კი ჩაერია ზეჭაბუკად წოდებული ირაკლი შიოლაშვილი, ჩვენი წინა გუბერნატორი,
საკითხი რაღაც განიგრძო, რაღაც მასშტაბური ადგილი მიიღო, ასე ვთქვათ, მდგომარეობა მთელ კახეთზე გავრცელდა და ძაღლთა თავშესაფარი, რომელიც მხოლოდ თელავისთვის შენდებოდა, არა გვაქვს და ეს მაწანწალა ძაღლები აიცრებიან, ან აიცრებიან თუ არა ეგეც არ ვიცით, რაღაც ნიშნებით დადიან, რომელიც არ ვიცით და მაწანწალა ძაღლები ქალაქის ქუჩებში კვლავ არიან. ანუ პრობლემა არ მოგვარებულა. იგივე საკითხია ეს 24 საათიანი წარმომადგენლობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რეალურად პოლიტიკური ჯიჯგილაობის და პინგ-პონგის გამო რეალურად ადამიანები ვერ აგვარებენ თავის პრობლემებს. ესა თავარი გასაგებია, ბატონო არჩილ, პრობლემებს ვერ ამოვწურავთ ახლა ჩვენ. ბრავლად არის, თუმცა აი ბოლოს რომ გითხოთ, როგორ ფიქრობთ, როგორ იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები? იქნება საარჩევნო პროცესი, თუნდაც თელავის მაგალითზე რომ ვთქვათ, გამჭვირვალე და ობიექტური, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? არ ვიცი, ამ კითხვაზე მე პასუხი არ მაქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ სამწუხარო გამოცდილება დავაგროვე. ქართული უცნება არის არაპროგნოზირებადი ყველანაირი ფორმით. აი სადაც პრობლემები არ არის, იქ ქმნიან პრობლემებს და სადაც პრობლემაა, იმ პრობლემებს უფრო აღმავებენ. ან წარმოდგენა არ მაქვს, როგორ განვითარდება არჩევნების დღეს, ან მეორე, ან მესამე დღეებში მოვლენები. მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაც სხვა ლოგიკით მუშაობს ეს ხალხი, სულ სხვა მისრაფებები აქვს და რეალურად ადამიან კონკრეტული ადამიანების პრობლემები, მათ მოგვარების გზები მათ ნაკლებად აღელვებთ, მათ უნდათ მხოლოდ ხელისუფლების შენარჩუნება. ამ დროს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გვაქვს, სადაც იდეაში მაგალითად მე რო ვიყო ხელისუფლება, მე ერთი ადამიანი გადაწყვეტილების მიმღები, მე როგორც ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენელს ბევრად უფრო კარგად წარმომაჩენს, თუ კი ადგილზე ოპოზიციური ფლანგი იქნება წარმოჩენილი, მე ვითანამშრომლებ. ასეთია დემოკრატია. სხვანაირ დემოკრატია არ არსებობს. ეს არის ბუნებრივი ძალთა გადანაწილება, სადაც ადამიანები იღებენ იმას, რაც მათ უნდათ. და როგორ მოიქცევა ქართული ოცნება, მართლა არ ვიცი. ეს არის აი რაღაც ფეხებს უაბაკუნებს ბავშვი მაღაზიაში, რომ ეს მინდა, ეს მინდა, აი ესეთ პოზიციაში მყოფია და მართლა ძნელია ჩემთვის პროგნოზის გაკეთება, რაც დაკეთებია. გასაგებია, ბატონო არჩილ, დიდი მადლობა ჩართვისთვის. წინადადებას დავამთავრებ, თუ შეიძლება. მე როგორც საქართველოს მოქალაქეს და ამ ქვეყნის უსაშუალო დიდ, ასე ვთქვათ, გულშემატკივარს, მე მინდა რომ არჩევნები ჩატარდეს ობიექტურად, ადამიანებს მიეცეთ შესაძლებლობა თავისი გადაწყვეტილება გამოხატონ ბიულეტენებში და ის ბიულეტენი, ის შედეგები ყველასთვის, ყველა მხარესთვის იყოს, ასე ვთქვათ, კანონი. ყოველგვარი რაღაც გადაბრალებ, გამობრებ, გაყალბებ, გამოყალბებ და რაღაცების გარეშე მე მინდა ჩემი ქვეყანა განვითარდეს დემოკრატიული გზით და წყნარად და მშვიდად, ყოველგვარი პინგ-პონგისა და საგიჟეთის გარეშე. დიდი მადლობა პასუხისთვის, ჩვენ გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. პირდაპირ ეთერში გვერდთვებოდა სამოქალაქო აქტივისტი არჩილ მჭედლიშვილი. საარჩევნო პროცესით ყველა დაინტერესებულ პირს პორტალ პარტიები ჯიც დაეხმარება, რომელიც მრავალი წელია მუშაობას ყოველი არჩევნების წინ ანახლებს. პორტალის მუშაობის მიზანია გაიზარდოს ანგარიშვალდებულება და ინსტიტუციური დამოკიდებულება საარჩევნო პროგრამების მიმართ, რაც ხელშეუწყობს არჩევნებში ჩართული სუბიექტების ამომრჩევლებთან ეფექტურ კომუნიკაციას და საარჩევნო პროცესის გამჭვირვალობას. პარტიები ჯი ეს არის პორტალი, რომელიც უკვე მრავალი წელია ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს ყოველი არჩევნების წინ და მათ შორის თვითმმართველობის არჩევნების წინ. ჩვენი მიზანია, სწორედ ამ საიტის მიზანია, რომ ამ პორტალმა გაზარდოს პარტიების ანგარიშვალდებულება და მათი ინსტიტუციური დამოკიდებულება პროგრამების მიმართ, რათა მათ ქონდეთ პროგრამები და ყოველ არჩევნების წინ წარადგინონ პროგრამები. შესაბამისად ეს ხელს უწყობს როგორც მათი პროგრამების არსებობის და დახვეწის კულტურას, ასევე ამომრჩეველთან კომუნიკაციას, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეს პორტალი უკვე 20 სექტემბერს გაეშვება, სამწუხაროდ დაგვიანდა მისი გაშვება, იმიტომ რომ პოლიტიკურ პარტიებს აქამდე არ მოუწოდიათ პროგრამები, თუმცა საიტი ფუნქციონირებს. არჩევნები უნდა იყოს გამჭვირვალე პროცესი ყველა ადამიანისთვის და საქართველოს მოქალაქისთვის. ხელმისაწვდომი უნდა იყოს გამჭვირვალე ინფორმაცია არჩევნების
შედეგების თაობაზე და განმნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვის. როდესაც გვაქვს პრეტენზია, რომ ვიყოთ ევროპული სახელმწიფო და რაღაცნაირად ახლოს მიუახლოვდეთ ევროპას, განმნიშვნელოვანია, რომ ესეთი ტიპის ვებ პორტალები არსებობდეს, რათა როგორც პროცესი, ასევე ყველა პარტიის ხედვა კარგად დაინახოს და გაიგოს ხალხმა. წყალმომარაგების კომპანიამ თელავისწყლის სისტემის ინფრასტრუქტურის მშენებლობა დაიწყო. კახეთის სახელმწიფო რწმუნებული ირაკლი შიოშვილი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიისა და კონტრაქტორი კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად თბილისის ქუჩაზე იმყოფებოდა, სადაც თელავისწყლის სისტემის ინფრასტრუქტურის მშენებლობის მეორე ეტაპის სამუშაოები დაიწყო. თელავის უწყვეტი წყალმომარაგების უზრუნველყოფისთვის გათვალისწინებულია ქალაქის 79 კილომეტრზე ქსელის მოწყობა. პროექტის ფარგლებში ასევე რეაბილიტირდება 5 არსებული და აშენდება 3 ახალი ჭაბურღილი. მოეწყობა რეზერვუარები და სისტემების მართვის თანამედროვე სისტემა. სამუშაოები დაახლოებით 15 თვის განმავლობაში გაგრძელდება. პროექტს აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით დაახლოებით 24 მილიონი ლარი მოხმარდება. ახლა მიმდინარეობს სამუშაოები თელავში, თბილისის ქუჩაზე, სადაც ხორციელდება მეორე ეტაპი თელავის წყლით მომარაგების პროექტისა. ამის ჯამური ღირებულება არის 24 მილიონი ლარი და ამ პროექტის განხორციელების შემდგომ უკვე თელავს ექნება 24 საათიანი წყლით მომარაგება. ჩვენმა კომპანიამ China Geoengineering-მა გაიმარჯვა თელავის წყალმომარაგების რეაბილიტაციის ტენდერში. და წყალმომარაგების კომპანიის დაკვეთით ჩვენ დღეს დავიწყეთ სამუშაოები, კერძო დღეს ჩვენ დავიწყეთ შიდა ქსელის სამუშაოები წყალმომარაგების. თელავში ალაზნის გამზირისა და კავკასიონის ქუჩაზე მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსების ეზოების, ასევე ტროტუარების კეთილმოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში კორპუსების შიდა ეზოებში ასფალტის საფარის დაგებაა გათვალისწინებული. სამუშაოები, რომელსაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია Ships Road Solutions ასრულებს, ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტიდან 3.304.037 ლარით ფინანსდება. ახალი ამბების დღევანდელი გამოშვება ამით დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 7 საათზე ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.